companiei, ar da o sahele, tesari da, lobby, da, tam de sete, companiei, companiei, auxele, bent, avian, da, kerabu, pirepsi, vizganat, armut genilie, dorom, sada, elaze, intensiuri, hova. Am hrășe cu lebit, am sahe. Asta nu e o baze, amitom, es vergah de ba, bat salkeuli, adilubrivi, tvitvartulubi, spedan, gahshirda, informacije bis gaucileba, ima standa ca și rebitrom, șidak zebis, bula patronova, sa ministrom unda, cana horcio. Mokmedic, anum de blubis, ce sa bamisa. Șida, sarge blubis, sa automobilul Xebi, განეკუთვნება ადგილობრივი თვითმართველობების უფლებამოსილებას. Წინას არჩევნო პერიოდში, როგორც ჩანს, ძალიან ბევრმა ადგილობრივმა თვითმართველობამ აიღო ისეთი ვალდებულება, რომლის დასაფინანსებლად საჭირო ფინანსური რესურსები მათ არ გააჩნდათ. Აქედან გამომდინარე, არჩევნების ჩავლის შემდეგ ადგილი აქვს გზების ცალკეული მონაკვეთების დაზიანებას. X სხვადასხვა წინასაარჩევნო პერიოდში შესრულებულ სამუშაოებს, საიდან გამომდინარეც გზების მოწესრიგება, დაგება, შეკეთება და ასე შემდეგ ადგილობრივი თვითმართველობების მხრიდან ვერ ხორციელდება. Ასევე ეს დაკავშირებულია უკვე ბოლო დღეებში თვითმართველობასთან დაკავშირებულ საკითხებს და ცალკეული ადგილობრივი თვითმართველობები ან იქ არსებული მოსახლეობა ითხოვს სამინისტროს მხრიდან თვითმართველობის პერიოდში გზების გაწმენდას. Ასევე მინდა დავადასტურო, რომ შიდა სარგებლობის გზების, ისევე როგორც მოვლაპატრონობა და თქვა შეკეთება, ასევე ზამთრის პერიოდში თოვლისგან გაწმენდა მარილის დაყრა და ასე შემდეგ განეკუთვნება ადგილობრივი თვითმართველობის კომპეტენციას.